ერნულ ბიბლიოთეკათა საფრანგეთში მოღვაწე მხატვარი ლევან მოსიაშვილი ერთობლივი საქველმოქმედო აქციის ფარგლებში თბილისის სტიქიის შედეგად დაზარალებული ოჯახების ბავშვებს ეხმარებიან. აქციის ფარგლებში მოწყობილ საქველმოქმედო აქციონზე ლევან მოსიაშვილის ნამუშევრები გაიყიდა. შემოსული თანხაკი 13 ივნის დაზარალებული ოჯახების ბავშვების რეაბილიტაციას უნდა მოხმარდეს. დღეს მოზარდებმა ერნული ბიბლიოთეკის დარბაზი დაათვალიერეს და მათ საჩუქრად ბიბლიოთეკის მეგობართა კლუბის სიგელები გადაეცეთ. Parlamentul se rămâne blocat, cum s-a dat lângă disașoale, vada șanse emisirom. Ce mi-am ușurat, ca urmă, vine acții, s-a twist. Ce mi-am acția, ca și bilucul, s-a ușurat, s-a conocut, mi-am zis, s-a twist. Dar am udenit mi acția, e greu, mi-am gândit, ce mi-am zis, ne biti acția, dar nu știu, nu am bani, am bani, am bani, s-a nici ahne, eronul bibliotecii, s-a megobar, ta ce pise, eurebi, am avut ros, patoni, hatri, patoni, levan, musie, șuris, la hate, vizga, gabi, gulit, hanhit, a dat o citman, s-a ciucrebi.